როგორ მიმდინარეობს ჯამენ ერთმანეთს, რა თუნდა ამას ორჯელორი? რატო ერთმანეთს ან სულ ჩხუბი სულ კამათი და ხოდრა იმის ცემა, იმის დავადობა, იმის ეს არ არის ნორმალური. ჩვეულ რითმში მიმდინარეობს ყოველი პარტია თავის რასაც პირდება, რა შესაძლებლობებს აქვს, აი იმას გვეუბნება. ესე გრძელდება ყოველთვის. რავი, ნორმალური არ ამგონია რომ იყოს. რატა ფიქრობთ ეგრე? აი ეგრე, იმიტომ რომ წინაჯერზეც ბიზნა 1000 რაღაცები გააკეთა, ისე რომ ხალხი ნაწყენდა ტოვა. ხალხი იცი რა არის, გულგაცრუებულია, არა აქვს არავის იმედი, არა აქვს აი როგორ გითხრათ, იცი? არასწორია ყველაფერი, არანორმალურად მიდის ყველაფერი. ჯერჯერობით ჩვიდია. მე რა ვნახო? ბოლო კვირას ნახოთ რა იქნება. ახლა ვერ გეტყვი მაგას რა იქნება, მაგრამ შეიძლება არც არაფერი იყოს, მაგრამ სავარაუდოდ ცოტა დაიძაბა სიტუაცია. ყველა პლანეტას არიგებს, ყველას უნდა ხმის მიცემა. ვერ გეიგებ ის უნდა მიცეხმა ბიძია. წყნარად არის ყველა. არ ჩხუბობთ, არ კონწიალობთ. აუ ჩეხლე რო ვიღაცამ დაგვაძალოს მე მომეცი ხმა და აკეთა და იკითა. მე მგონი შვიდი ჯერჯერობით. კანდიდატები აქტიურად დადიან თავიანთ საარჩევნო პროგრამას, აცნობენ ადამიანებს, რამოდენიმეჯერ იყენ შეხვედრაზე, ჩამოიარეს ბუკლეტები და არიგეს. წინა საარჩევნო პროგრამა გაგვაცნეს. Ну, ფიქრობთ რომ უფრო აქტიურ ფაზაში შევა ამისკით? ძალიან სასიამოვნოა თავისუფალი მგონი მოსახლეობამ თავისუფლად უნდა გაგიდოს საარჩევნო ის იმიტომ რომ არანაირი არ არსებობს დაძაბულობა და ზედმეტი არაფერი ჩემართ არსებობს და ვერც სხვა გამხედავ და დანარჩენი მგონი ყველაფერს ხალხი გააკეთებს თავისი აზრით და თავისი შეხედულებით ჯერ წინასწარ არჩევნები მოდის მერე კიდე ეს ვირუსები მერე ხალხთა ურთიერთობა არ იქნება და როგორ ჩატარდება არ ვიცით. თაქ სიწნარია, მაგრამ ტელევიზორში როცა უყურებ, არ არის ხალხი, ბევრი უკმაყოფილოა, ბევრს მოსწონს. როგორც ყოველ წინს მუშავს, მოსწონს ვინც არ მუშავს, უკმაყოფილოა. თავარია ჩატარდეს სერიოზული, ნორმალური არჩევნები, რომ არ იყოს მისყიდა, მოსყიდა და ხმების ყიდვა. ჯერჯერობით ვერ ამხედა მე გარღვევებს და ეხლა თუ დააბრალე მე ეს მე რაღაცას. აუკნასია ცხოვრებაც. ხო ასე? ნორმალურია ჯერჯერობით. ახალ ციხეში ყოველ შემთხვევაში უკეთესი იქნებოდა თუ ქართული ოცნება მეც იმას იზამდა რა ივლიდა და მეც იმუშავდა ხელფასი უნდა წმეტი არაფერი რო ვატყობ ხოლმე ახლა მე საერთო პოლიტიკაში ვარ ჩართული რო ვატყობ მიდის კაცი მარტო ეჩვენება იქ ადგილზე და მიდის მერე სახლში შევჭი დაძაბულობა არ არის და ანჟენი აკეთა სიმშიდე უნდა იყოს ესეთ და რა ვიცი ახლა ვისაც ვის უნდა და ვისაც ფიქრობ რომ უფრო სწორია და უფრო კარგი იქნება ხალხისთვის იმას უნდა მიცენ ხმა რა ვიცი